მშვიდობის ეს არის ქრონიკა 11 საათზე. ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. სტრასბურგში ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის ხდომა დღეს იწყება. რა საკითხებზე იმსჯელებენ დეპუტატები? ქრონიკა ევროპარლამენტიდან. სმიტების ოჯახის მკვლელობაში მსჯავრდებული მალხაზ კობაურის სასჯელის ზომა სასამართლო დღეს განსაზღვრავს. რა მოლოდინი აქვს დაცვის მხარეს? ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ქრთამის აღების და ქრთამის აღებაში დახმარების ფაქტზე 2 ადამიანი დააკავა. სტრასბურგში ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის ხდომა გაიმართება. განიხილავენ ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობის ყველა ასპექტს, ასოცირების ხელშეკრულების განხორციელებას, რეფორმებს, უსაფრთხოების საკითხებს და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას. დღეს ხდომის დასასრულს კანონმდებლები რეკომენდაციებსაც მიიღებენ. ეს არის ევროპარლამენტის პირველი დოკუმენტი, რომელშიც ირაკლი კვარაცხელიას გარდაცვალებაზე იქნება საუბარი. ქეთევან ქარდავაა დეტალებით სტრასბურგიდან. ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციაზე იმსჯელებენ ამჯერად სტრასბურგში შეკრებილი ქართველი და ევროპელი კანონმდებლები, როდესაც პარლამენტში და ევროკომისიაში ბრიუსელში ჩვენ რესპონდენტებს მივმართავთ კითხვით თუ რა უნდა იყოს შემდეგი ნაბიჯი ასოცირებული საქართველოსთვის, ყოველთვის არის ერთი პასუხი. ისინი გვირჩევენ, რომ მთელი ყურადღება მოვახმაროთ ახლა სწორედ ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციას, თავისუფალი ვაჭრობით მიღებული შესაძლებლობების გამოყენებას და აუცილებლად მოვა ის მომენტი, როდესაც გაიხსნება შესაძლებლობების ფანჯარა და საქართველოს მიიღებენ ამ ორგანიზაციაში. თუმცა ეს გრძელვადიანი პერსპექტივაა. სწორედ ასოცირების ხელშეკრულების მიმდინარეობაზე იმსჯელებენ აქ სტრასბურგში და აუცილებლად იქნება საუბარი ასევე ახალ ინიციატივებზე, თუ როგორ უნდა გამყარდეს და გაძლიერდეს ურთიერთობა საქართველოსა და ევროკავშირის შორის. საუბარი შეეხება და ეს აისახება დოკუმენტშიც იმ რეფორმებზე, რომლებიც საქართველოში მიმდინარეობს, საერთოდ რეფორმების დღის წესრიგზე, როგორც დემოკრატიული კუთხით არსებულ სიტუაციაზე, ასევე ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში არსებულ ვითარებაზე და ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა დღეს სხდომაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას. ამ თემაზე სიტყვით გამოვა სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი. რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შედეგები თავს ყოველდღიურად გვახსენებს. ეს საკითხი ყოველთვის უნდა იდგეს ჩვენი დღის წესრიგში და მუდმივად უნდა გაუმეოროთ რუსეთს, რომ არ შევეგუებით ამ ვითარებას, არ შევეგუებით საქართველოს ოკუპაციას და ყირიმის ანექსიას. ევროპარლამენტი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. ახალ ხედვაზე და ახალ ინსტრუმენტებზე საუბარი შესაძლებელი იქნება პარლამენტის ფორმირების შემდეგ. როგორ გაძლიერდება ურთიერთობა ევროპარლამენტსა და საქართველოს შორის, ეს იქნება მომავალი პარლამენტის ხელში. ფორმითაც დოკუმენტი არსებობს დღეს, ეს არის ძალიან პოზიტიური დოკუმენტი, რომელიც მიესალმება პროგრესს, რომელიც ქვეყანას აქვს. იმაზე, რომ რაღაც ეს არის კრიტიკული დოკუმენტი, ვფიქრობ, რომ არის სრულიად ობიექტურობას მოკლებული. რა თქმა უნდა, არის საუბარი იმაზე, რომ ევროპარლამენტი მიუთითებს იგივე საარჩევნო საკითხზე, აქ იმეორებს ევროპარლამენტი იმ შეფასებას, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ EUTOS სადამკვირვებლო მისიის შემაჯამებელ დოკუმენტში და ჩვენც ვიცით, რომ არის ნაბიჯები გადასადგმელი თუნდაც ამ მიმართულებით და ამაზეც მიმდინარეობს მუშაობა. იქვე ამ დოკუმენტში გამოთქმულია დიდი მხარდაჭერა იმის მიმართ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს გეგმაში, რომ დახვეწოს მათ შორის საკანონმდებლო ბაზა იმისთვის, რომ შემდეგი არჩევნები იყოს უკეთესი. ევროკავშირის საქართველოს საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის თანათავმჯდომარემ განაცხადა ჩვენთან საუბარში, რომ ეს ორგანიზაცია იყო პირველი, ვინც დაამკვიდრა ევროპული სტრუქტურებიდან ტერმინი ოკუპაცია. პარლამენტარები მოუწოდებენ კომისიას და ევროპულ საბჭოს, რომ გამოიყენონ სწორედ ეს ტერმინი ოკუპაცია, როდესაც ისინი ისაუბრებენ სამხრეთ ოსეთზე და აფხაზეთზე, ვინაიდან ეს არის რეალობა და ამ რეალობას ზურგი არავინ არ უნდა შეაქციოს. საერთაშორისო ზეწოლა და სანქციები არის ერთადერთი გზა იმისათვის, რომ რუსეთმა პატივისცეს აღებულ ვალდებულებებს და დაიცვას საერთაშორისო სამართლის ნორმები და პრინციპები. ორდღიანი სხდომა დასრულდება რეკომენდაციების მიღებით. ეს არის ბოლო სხდომა ამ პარლამენტის შემადგენლობით, ვინაიდან მაისის ბოლოს ევროპარლამენტში უკვე არჩევნებია დაგეგმილი.
ეს ქეთევან კარდავა იყო. ბრიუსელში დღეს ნატო-საქართველოს საბჭოს სხდომა გაიმართება, რომელსაც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დაესწრება. სხდომაზე ნატო-საქართველოს თანამშრომლობის საკითხებს განიხილავენ, განსაკუთრებული აქცენტი კი შავი ზღვის უსაფრთხოებაზე გაკეთდება. საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის ვლადიმერ კონსტანტინიდის განცხადებით, დღევანდელი სხდომა კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმაზე, რომ ნატოს დღის წესრიგში საქართველოს მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. სხდომა მნიშვნელოვანია, რამდენადაც იგი ეძღვნება საქართველოს თემატიკას, განხილული იქნება ნატო-საქართველოს თანამშრომლობის ფართო სპექტრი, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებაზე, რამდენადაც აღნიშნული თემა ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ნატოს დღის წესრიგში. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმაზე, რომ ნატოს დღის წესრიგში საქართველოს მნიშვნელოვანი ადგილი უკავია და ალიანსი განგვიხილავს როგორც საიმედო პარტნიორს. საქართველოში ნატოს სამხედრო კომიტეტი და მისი თავმჯდომარე ავიაციის მთავარი მარშალი სერ სტიუარტ პიჩი ჩამოდიან ქვეყნის მხარდაჭერის ნიშნად ნატოს სამხედრო კომიტეტის სხდომასაც გამართავს. სესიას პიჩი და საქართველოს თავდაცვის მინისტრი წაუძღვებიან. ნატოს სამხედრო კომიტეტის წევრები უსაფრთხოების მდგომარეობას შეისწავლიან და შავი ზღვის რეგიონში არსებული ვითარების შესახებ იმსჯელებენ. ნატოს სამხედრო წარმომადგენლებისათვის დაგეგმილია პრეზენტაციები საქართველოს ნატოს არსებითი პაკეტის განხორციელების, თავდაცვის ძალებში მიმდინარე რეფორმების, ასევე ნატოს ოპერაციებსა და სწავლებაში მონაწილეობის შესახებ. სამხედრო კომიტეტის ვიზიტი საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სამხედრო კომიტეტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრუქტურა ჩრდილოეთ ატლანტიკურ ალიანსში. ჩვენ არ უნდა გვავიწყდეს, რომ სამხედრო კომიტეტი უკვე მეორეჯერ ჩამოდის საქართველოში ამ 2 წლის განმავლობაში და ეს არის იმ რეფორმების აღიარება, რაც მიმდინარეობს საქართველოს თავდაცვის ძალებში. რეადმისიის ფარგლებში გერმანიიდან საქართველოს 78 მოქალაქის დეპორტაცია მოხდა, ისინი სპეციალური რეისით დიუსელდორფიდან უკვე ჩამოვიდნენ. გამოძევებულთა შორის ძირითადად ოჯახები არიან. ქვეყანა დაატოვებინეს იმ მოქალაქეებს, რომლებსაც ევროკავშირის ტერიტორიაზე უვიზო რეჟიმის პირობები დარღვეული ჰქონდათ. ამ წუთებში დედაქალაქის მთავრობა იკრიბება, სხდომის დაწყებამდე თბილისის მერი აკეთებს განცხადებას. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვrთავთ კახა კალაძეს. დავიწყებთ ჩვენი დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას. პირველი მინდა დავიწყო ჩვენი ტაქსების რეფორმით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ არის ლიცენზიის ორი მიმართულება, ეს არის A და B კატეგორიები. B კატეგორიის ლიცენზიანტებს არ აქვთ არანაირი ვალდებულება არც ტაქსის გადაღების, არც ტაქსის მანიშნობელის დაყენების, მათ აქვთ შესაძლებლობა Taxify-ის და Uber-ის სისტემაში გაერთიანდნენ და ამ სერვისით მოემსახურონ დედაქალაქის მოსახლეობას. რაც შეეხება A კატეგორიის ლიცენზიის მქონე მძღოლებს, მათ აქვთ ვალდებულება ყავდეთ თეთრი ფერის ავტომობილი, გადაღების თანხებზე ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა და მათ არც ერთი თეთრის გადახდა არ მოუწევთ. სარეკლამო კომპანია, რომელიც არის ტენდერში გამარჯვებული, ამ პროექტს განახორციელებს. პირველი რაც მნიშვნელოვანია, ტაქსის მძღოლს უნდა კონდეს ტექდათვალიერება გავლილი და 2 კვირაში უნდა მიმართოს შესაბამის კომპანიას. გარდა ამისა, მათ აქვთ პრივილეგია, რომ ქალაქში გამოყოფილია მათთვის სპეციალური ადგილები პარკინგისთვის, სადაც არანაირი გადასახადი არ ექნებათ. ასევე აქვთ შესაძლებლობა, რომ თავიანთ ავტომობილზე განათავსონ რეკლამა და შემოსული თანხები ეს იქნება მათი საკუთრება. ჩვენ ვთქვით, რომ გავაკეთებდით და დავამზადებდით სპეციალურ მანათობელს, რომელიც ასევე უფასოდ ჩვენგან მუნიციპალიტეტიდან გადაეცემა A კატეგორიის მქონე ტაქსის მძღოლებს. მე მინდა გაჩვენოთ უბრალოდ თუ როგორი იქნება ეს მანათობელი დაახლოებით, აი ამ სტილის იქნება, რომელსაც ყველანაირი ანაზღაურების გარეშე გადავცემთ ტაქსის მძღოლებს. ამას აქვს რამოდენიმე ფუნქცია. ეს არის წითელი ფერის იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც გზავრი უზის და დაკავებულია ტაქსი. ჩვეულებრივად დღის განმავლობაში ექნება ჩვეულებრივი ფერი და ღამით დასანახი რო იყოს ყველაფრის ვიზუალი კონდეს ეს 2 ფერი იქნება და ეს
უფასოდ გადაეცემათ A ლიცენზიის მქონე ტაქსის მძღოლებს. ჩვენ ამაზე უკვე გამოვაცხადეთ ინტერესთა გამოხატვა, ტენდერი გამოცხადებულია და გვყავს გამარჯვებული კომპანია, ვინც უნდა დაამზადოს ეს მანათობელი არის ITG Georgia და ამ ყველაფერს უფასოდ A ლიცენზიის მქონე ტაქსის მძღოლებს გადავსცემთ ჩვენ. მეორე ასევე მნიშვნელოვანი თემა, საკმაოდ აქტუალური საკითხია განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში, ტვერელის სახელობის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე მშენებლობასთან დაკავშირებით მინდა, კონკრეტულად ეს არის 8 მარტის ქუჩაზე, ადრე ბარაკები იყო ამ კონკრეტულ ადგილზე და მართლაც გულწრფელად ვიტყვი, რომ გაუსაზლის პირობებში ცხოვრობდა იქ ადამიანები და დღეს ელემენტარულად ხდება მათი პირობების გაუმჯობესება და ახალი საცხოვრებელი სახლების მშენებლობა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვაცხადებ, რომ არანაირ კორპუსებზე საუბარი არ არის, ეს არის 2 სამსართულიანი ტერასული ტიპის სახლები, არც კოეფიციენტის მატება არის და ყველაზე მთავარი სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ კანონის სრული დაცვით მიმდინარეობს ყველა პროცესი. ხა თავიდან გულწრფელად ვიტყვი, როდესაც ვნახე იქ მიმდინარე სამუშაოები, ხო, ეს გადათხრილი მიწის ნაკვეთი, მეც გამიჩნდა ეჭვი, რომ მართლაც რა ხდება, ხა ყველა გაცემულ ნებართვას ხა პირადად მე ვერ შევამოწმებ და არც უნდა შევამოწმო, ხო, ამისთვის არის შესაბამისი საქალაქო სამსახურები, ვინც ვალდებული და პასუხისმგებელია, რომ სწორად იქნეს ნებართვები გაცემული. შესაბამისად მეც დამაინტერესა თუ მართლაც რეალობასთან რასთან მქონდა საქმე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ კანონის სრული დაცვით არის ყველაფერი გაკეთებული. ეს იყო არსებული სიტუაცია. ბარაკები იყო განთავსებული 7 სახლზე არის საუბარი, 7 ბარაკი იყო ამ ტიპის მართლაც გაუსაზლის პირობებში ცხოვრობდა ადამიანები. ნუ ეს შორიდან ხედი სხვადასხვა ფოტომასალა არის წარმოდგენილი და ეს თუ რა იქნება როგორი ტიპის სახლი იქნება განხორციელებული და განთავსებული ამ კონკრეტულ ლოკაციაზე. ესეც ნაჩვენებია თუ როგორი იქნება. ამ მასალას რა თქმა უნდა ყველაფერს ახლა აქ რო არ დავიწყო ამ ყველაფრის ფრიალი და ჩვენება, რა თქმა უნდა მივაწვდით ჟურნალისტებს და გექნებათ ინფორმაცია რომ მიაწოდოთ საზოგადოებას. თუმცა მე მინდა საყვედურის სახით ისიც ვთქვა ჩემი თანამშრომლების მიმართ, რომ როდესაც ეს თემა გააქტიურდა და გახდა აქტუალური, ალბათ შესაბამის სამსახურებს უფრო მეტი ყურადღება უნდა გამოეჩინათ, უნდა დაებარებინათ ეს ადამიანების ჯგუფი. მე არ ვსაუბრობ ჩვენს ოპონენტებზე, არ ვსაუბრობ ოპოზიციაზე, იმიტომ ვიცით რომ მათ აქვთ პოლიტიკური ინტერესი და ყოველთვის ეცდებიან რომ პოლიტიკურ ჭრილში გადაიყვანონ ეს საქმე. ამიტომ მე მინდა ილიას დავავალო, ელოშვი შემთხოვნა იქნება რომ სრული ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ადამიანებს. იქ იყო ადამიანების ჯგუფი, ვისაც მართლა გული შესტკივა თბილისზე და აქვთ იმის სურვილი რომ ჩვენთან ერთად იმ ცვლილებებს, იმ რეფორმებს, რასაც ვახორციელებთ, ეს ადამიანები გვეხმარებიან და მივაწოდოთ სრული ინფორმაცია, რომ ყველა იყოს დარწმუნებული იმაში, რომ აქ არაფერი არ ხდება, ჩვეულებრივად ხდება 2 სამსართულიანი ტერასული ტიპის სახლების მშენებლობა. კერძო სახლებს, საკუთარ სახლებზეა აქ საუბარი, რომ იქ მცხოვრებ ადამიანებს პირობები გაუმჯობესდეს და ნორმალურ გარემოში მოუხდეთ ცხოვრება. გარდა ამისა, კიდევ რა მინდა დავამატო, რომ ჩვენ ინვესტორი დავავალდებულეთ, რომ ეკლესიის ღობე, რომელიც ავარიულ მდგომარეობაში იყო, მისი გამაგრება მომხდარიყო და ეს ვალდებულება ინვესტორმა აიღო და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ სამუშაოებით დაიწყო და ამ სამუშაოების განხორციელება მოხდა. შესაბამისად, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია ადამიანებს. უბრალოდ სამწუხაროა ასევე ის, რომ განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ის რაც წლების განმავლობაში ითვლებოდა აღშენებლობად, განვითარებად, დღეს უკვე მშენებლობა ითვლება ერთგვარ დანაშაულად. ეს კატეგორიულად მიუღებელია, თუმცა ისიც მესმის, რომ რატოა ეს დამოკიდებულება, იმდენი არასწორი პროექტი განხორციელდა, იმდენი პროექტია ისეთ ადგილზე გაკეთებული და განხორციელებული, რომელიც არ უნდა გაკეთებულიყო და ამის უფლება არ უნდა მიეცათ, რა თქმა უნდა ადამიანებში ჩდება ეს გრძნობა, რომ ყველა მშენებლობის მიმართ არ აინტერესებს ეს არის სწორად გაკეთებული, კანონის სრული დაცვით გაკეთებული, დღეს უკვე ჩამოყალიბებული არის, გარკვეული რაღაც ტენდენცია არის, რომ ყველა მშენებლობა არის დანაშაული.
ეს, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულება ჩვენთვის მიუღებელია და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს რეალობა და ეს დამოკიდებულება საზოგადოებაში შევცვალოთ. რითი უნდა შეიცვალოს? ეს ძალიან მარტივია. სწორი ქმედებებით, სწორი პროექტების განხორციელებით და ქალაქის ურბანულად სწორად განვითარებით. თავარი რა არის ასევე გეგმა, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რომელიც უზრუნველყოფს გრძელვადიან პროცესში ქალაქის სწორ განვითარებას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პრობლემას მოვაგვარებთ და გამოვასწორებთ მომდევნო წლების განმავლობაში. ასევე მნიშვნელოვანი საკითხია ელექტროდამტენების თემა. თქვენ იცით, რომ ჩვენ ახალისების ეს იყო პირდაპირ ჩართვა თბილისის მერიიდან, სადაც მთავრობის სხდომა იწყება, რამდენიმე საკითხზე გააკეთა განცხადება კახა კალაძემ სხდომის დაწყებამ და ეს იყო ტაქსების რეფორმა და ასევე 8 მარტის ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები. განვაგრძობთ გამოშვებას, საგამოძიებო სამსახურმა ქრთამის აღების და ქრთამის აღებაში დახმარების ფაქტზე 2 პირი დააკავა. გამოძიების ცნობით, შიდა ქართლის ერთ-ერთი სატყეუბნის ტყის მცველმა უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ნაძვების ამოთხრის სანაცვლოდ მოქალაქეს მოსთხოვა და გამოართვა 4000 ლარი. სწორედ თანხის აღების დროს დააკავეს ბრალდებული და მისი თანამზრახველი დანაშაული 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ეროვნული სატყეო სააგენტო შიდა ქართლის ერთ-ერთი სატყეო უბნის ტყის მცველმა უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით მის სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული მწვანე ნარგავების ნაძვების ამოთხრის სანაცვლოდ მოქალაქეს მოსთხოვა და გამოართვა 4000 ლარი, რა დროსაც მოხდა ბრალდებულის და დანაშაულებრივ ქმედებაში მისი თანამონაწილის დაკავება. სოციალური მუშაკები გაფიცვას განაგრძობენ ანაზღაურების გაზრდა, კადრების დამატება და ტრანსპორტირებასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება. ეს ნაწილია იმ 22 მოთხოვნიდან, რომელსაც სოცმუშაკები მთავრობას უყენებენ. ისინი ადმინისტრაციასთან დღესაც შეიკრიბებიან. თუ გააკეთებენ ამაზე იგნორს და ამ მოთხოვნებს არ შეასრულებენ, ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ძურგს უკან ასობით მოქალაქეს ეუბნევიან მომსახურებების გაუმჯობესებაზე უარს. სასიცოცხლო მნიშვნელობის მოთხოვნებია და თავისთავად ესე არ დავიშლებით მარტივად და ბოლომდე ვიბრძოლებ. ჯანდაცვის სამინისტრო პასუხობს გაფიცულ სოციალურ მუშაკებს. მინისტრის მოადგილის განცხადებით, სამინისტრომ გაფიცულების მოთხოვნები ნაწილობრივ უკვე დააკმაყოფილა, დანარჩენის მოსაგვარებლად კი მათ კონკრეტული გეგმა აქვთ. თამარ ბარკალაიას თქმით, სოციალური მუშაკების რაოდენობა 50-ით გაიზრდება. ასევე განმარტავს, რომ სამოქმედო გეგმაში, რომელიც 2018 წელს სოციალური მუშაკების შესახებ კანონის მიღების შემდეგ მომზადდა, 2020 წლისთვის ხელფასების მომატების საკითხი გათვალისწინებულია. ინფრასტრუქტურაზე ტენდერი გამოცხადდება უახლოეს მომავალში. ადმინისტრაციული პასუხისმგებლობებიდან ისინი უკვე გათავისუფლებულები არიან. რაოდენობრივად +50 სოციალური მუშაკი ემატება. ხელფასებთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ 2019 წლიდან ნამდვილად არ იყო ეს დაგეგმილი, ხოლო 2020 წლიდან, მათ შორის სამოქმედო გეგმაში, რომელიც 2018 წელს იქნა, სოცმუშაკების შესახებ კანონის შემოღების შემდეგ მიღებული, ამ გეგმის მიხედვით 2020 წლიდან სოციალურ მუშაკებს ხელფასი ეზრდებათ. სმიტების ოჯახის მკვლელობაში მსჯავრდებული მალხაზ კობაურის სასჯელის ზომა სასამართლო დღეს განსაზღვრავს. კობაურის ადვოკატის ალექსანდრე კობაიძის განცხადებით, ნაფიც მსაჯულებს შესაძლებლობა ჰქონდათ სასამართლოსათვის სასჯელის შემსუბუქებასთან დაკავშირებით რეკომენდაცია გაეწიათ, თუმცა ბრალდების მხარე ამის წინააღმდეგ წავიდა. შეგახსენებთ, რომ მალხაზ კობაური 25 მარტს 12-მა ნაფიცმა მსაჯულმა სმიტების ოჯახის მკვლელობაში დამნაშავე ცნო. მას 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. ნაფსაჯულებს ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ სარეკომენდაციოდ მიემართათ სასამართლოსთვის და მაგალითად ემჯელათ, რომ არათუ უადო პატიმრობა, არამედ უფრო ნაკლები უნდა მიეცათ, თუმცა ამის წინააღმდეგი წავიდა ბრალდების მხარე. კანონმდებლობის მიხედვით უკვე სასამართლოს აღარ ჰქონდა საფუძველი, რომ გაეზიარებინა დაცვის ხარის პოზიცია საჯურთან დაკავშირებით დამოკიდებულება, რაც ამ ხნის განმავლობაში გორის რაიონულ სასამართლოს გააჩნდა დაცვის ხარის მიმართ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ჰუმანური არ იქნება. ბექა ხახუბიას გარდაცვალების საქმეზე გორის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება ამ წუთებში უნდა გახდეს ცნობილი. 11 საათზე უნდა გამოეცხადებინა მოსამართლეს განაჩენი. დაცვის მხარე იმედოვნებს, რომ მოსამართლე გამამართლებელ განაჩენს გამოიტანს. მე აქვე გეტყვით, რომ პატრულის თანამშრომლებს ნუკრი ხაბელაშვილს, ზურაბ რუსიშვილს და გიას სადაღაშვილს ბრალად ედებათ უფლებამოსილების გადამეტება და გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობა. 21 წლის ბექა ხახუბია 2017 წლის 17 მაისს გორის გვირაბთან პატრულის მიერ გზის
ტრაილერით გადაკეტვის გამო ავტოავარიაში დაიღუპა. კანონი უნდა ყველასთვის კანონი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხო? ამან გამოიწვია ეს კანონს, რომელსაც პრაქტიკული ასრულებდა, იმის კურსის პასუხისგებაში არიან მიცემული და ჩვენ არ ვიცით ზუსტად გამამართლებელი იქნება თუ გამამტყუნებელი იქნება. სასამართლო გადაწყვეტილება ყველა მხარისთვის კარგი არ იქნება, მაგრამ მთავარია რომ იყოს კანონიერი და მთავარია იყოს ობიექტური განაჩენი. საქმე არის აბსოლუტურად რთული კატეგორიის, არის პრეცედენტული, მსგავსი გადაწყვეტილება მსგავსი კატეგორიის დანაშაული საქართველოში არ მომხდარა სამართალწარმოების ისტორიაში და ამიტომ მართლაც სასამართლოს აქვს სერიოზული საფიქრალი ველოდებით გამომართლებელ განაჩენს, ვინაიდან ამის ყოველგვარი საფუძველი არსებობს, როგორც სამართლებრივი, ისე ფაქტობრივი საფუძვლები. პოლიციამ რუსთავში მაღაზია ზუმერის გაქურდვის საქმეზე 2 არასრულწლოვანი ამხილა დანაშაული 3 და 5 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიების ცნობით მოზარდებმა 3 დღის წინ რუსთავში მაღაზია ზუმერიდან 25,000 ლარის ღირებულების მობილური ტელეფონები მოიპარეს და თბილისში ერთ-ერთ მაღაზიაში ჩააბარეს. სამართალდამცველებმა ნაქურდალი ტექნიკა ნივთმტკიცების სახით ამოიღეს. გამოძიება ქურდობის ფაქტზე მიმდინარეობს. როგორც შესრულდა სახალხო დამცველის მიერ გაცემული რეკომენდაციები, ამ წუთებში ადამიანის უფლებათა კომიტეტის ხდომაზე რეკომენდაციების ადრესატი უწყებები თავიანთ ანგარიშებს წარადგენენ. კომიტეტში საქართველოს მთავრობის, იუსტიციის, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროები და პროკურატურის წარმომადგენლები იმყოფებიან. ანგარიშების წარდგენის შემდეგ დეპუტატებს კითხვების დასმის საშუალებაც ექნებათ. იყო რეკომენდაციები დროებითი მოთავსების იზოლატორებში მდგომარეობის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი შესრულებული არაერთი ახალი იზოლატორი გავხსენით, გავარემონტეთ 4 კვადრატული მეტრის მოთხოვნა თითოეულ დაკავებულზე, რომელიც ასევე წამების ევროპული კომიტეტის მოთხოვნაც იყო. ეს ნაწილით შესრულებულია. იყო ცალკეული რეკომენდაციები ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის გასაუმჯობესებლად. მინდა აღნიშნო როგორც პოზიტივი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გადადგმული ნაბიჯები სახალხო დამცველის რეკომენდაციების შესასრულებლად, ასევე ნამდვილად პოზიტიურად მინდა აღნიშნო იუსტიციის სამინისტროს პენიტენციალური სისტემის მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები. კრიტიკულად მინდა შევაფასო საქართველოს მთავრობის მიმართ არსებული რეკომენდაციების მდგომარეობა, რომელთა დიდი ნაწილი შეუსრულებელია. გარკვეული რეკომენდაციები ნამდვილად შეასრულა პროკურატურამ, თუმცა ძირითადი და მნიშვნელოვანი რეკომენდაციები კვლავ რჩება შეუსრულებელი, განსაკუთრებით პრობლემად ასევე კვლავ რჩება არასათანადო მოპყრობის ფაქტები. გამარჯვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრი ევროპის ქვეყნები შეერთებული შტატების მიერ გოლანის ისრაელის ტერიტორიად გამოცხადებას არ ეთანხმებიან. ბელგიის, ბრიტანეთის, საფრანგეთის, გერმანიის და პოლონეთის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ევროპული პოზიცია არ შეცვლილა და გოლანის მაღლობები ისრაელის მიერ ოკუპირებულ სირიის ტერიტორიად რჩება. გაეროს უშიშროების საბჭოს 3 რეზოლუცია მოუწოდებს ისრაელს დატოვოს გოლანის მაღლობები. დონალდ ტრამპმა გოლანის მაღლობებზე ისრაელის სუვერენიტეტი ოფიციალურად გუშინ აღიარა. შეერთებული შტატები კი ცდილობს მოკავშირე ქვეყნები დაარწმუნოს, რომ გოლანთან დაკავშირებით ტრამპის გადაწყვეტილება სწორია. განცხადება სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეუმ გააკეთა. მისი თქმით, შტატები მზად არის ცალკეულ ქვეყნებთან მოლაპარაკებები აწარმოოს და დაარწმუნოს ისინი გოლანის მაღლობებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების სისწორეში. მაიკ პომპეუმ იერუსალიმში შეერთებული შტატების საელჩოს გადატანით გამოწვეული რეაქციაც გაიხსენა და აღნიშნა, რომ ორივე შემთხვევაში შტატები სწორ ნაბიჯებს დგამს. ისრაელი ღაზის სექტორის საზღვარზე ეგვიპტის შუამავლობით ცეცხლის შეწყვეტას კატეგორიულად უარყოფს, განცხადება ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. მისი თქმით, იერიშები ისრაელსა და ღაზის სექტორს შორის 2 დღეა არ წყდება. ისრაელის მთავრობა შექმნილ ვითარებაში მოძრაობა ჰამასს ადანაშაულებს. პარალელურად კი ისრაელის არმია ღაზის სექტორთან მობილიზებას განაგრძობს. პალესტინის ადმინისტრაცია ისრაელის ქმედებას აგრესიას და ტერორს უწოდებს. ახალ ზელანდიაში ძლიერი წვიმისა და შტორმის შედეგად გამოწვეული წყალდიდობის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ადიდებულმა მდინარემ ქალაქ ფრანც ჯოზეფთან ახლოს საავტომობილო ხიდი დაანგრია, რომელიც 2002 წლიდან უკვე 3-ჯერ დაზიანდა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა ქალაქის მმართველობამ საგანგებო მდგომარეობა მაინც გამოაცხადა.
ფლორიდის შტატში ქალაქ ფორტ ლოდერდეილი ელექტროსადგურზე გაჩენილი ხანძრის გამო ელექტრომომარაგების გარეშე დარჩა. შტატის მთავარ ელექტროსადგურს ცეცხლი გვიაღამით გაუჩნდა, ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. გამოწვეულ მიზეზებს სპეციალისტები იძიებენ. ჩიკაგოს პროკურატურა მსახიობ ჯასის სმოლეტს ბრალდების 16-ვე პუნქტი მოუხსნა, მსახიობს საკუთარ თავზე თავდასხმაში ადანაშაულებენ. ადვოკატების თქმით, მოსამართლის გადაწყვეტილებაზე სმოლეტის საქველმოქმედო საქმიანობა მიმოქმედა, მსახიობის გარშემო სკანდალი იანვარში აგროვდა, როცა თავად სმოლეტმა განაცხადა, რომ მას ჰომოფობიის ნიადაგზე ორი ადამიანი დაესხა თავს. ეჭვმიტანილების დაკითხვის შედეგად კი გაირკვა, რომ მათ თავდასხმა თავად მსახიობმა დაუკვეთა და ფულიც კი გადაუხადა. ბრალდების მხარე ამტკიცებდა, რომ ამ გზით ჰონორარების სიმცირით შეწუხებულმა მსახიობმა ყურადღების მიქცევა სცადა. მოგვიანებით პოლიციას აღიარებითი ჩვენება თავად ჯასის სმოლეტმაც მისცა. საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მეორე მატჩი სტუმრად დუბლინში ირლანდიის ნაკრებთან ჩაატარა და ისევ დამარცხდა. ვლადიმერ ვაისის მომზადებული გუნდი ორი ტურის შემდეგ უქულოდ გატანილი ბურთის გარეშეა და დ ჯგუფში ბოლო ადგილს იკავებს. მატჩში ირლანდიელებმა 1-0 მოიგეს და ერთადერთი ბურთი შეხვედრის 36 წუთზე საჯარიმო დარტყმით კონორ ჰურიჰეინმა გაიტანა. საქართველოს ნაკრებს ანგარიშის გათანაბრების შანსი ჰქონდა, მაგრამ მეორე ტაიმში ჯაბა კანკავას დარტყმა ძელმა მოიგერია. ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მომდევნო შეხვედრას საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული გუნდი 7 ივნის გიბრალტართან გამართავს. საქართველოს ნაკრები ჯერჯერობით უქულოდაა და ეს ცუდია, თუმცა ორ ძლიერ გუნდს ვეთამაშეთ და მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმუმ ვიცადეთ, დავმარცხდით. წინ გველოდება ისტორიული მატჩი ერთა ლიგაზე ბელარუსთან და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ 2020 წლის მარტში გუნდი ოპტიმალურ ფორმაში იყოს. თუმცა იქამდე ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე უნდა ვითამაშოთ და ბოლომდე ვიბრძოლოთ. ირლანდია ცხრილის სათავეშია, ეს მშვენიერია, მაგრამ მოდი იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენ ლიდერები შესარჩევი ტურნირის ბოლოსაც ვიქნებით. მეტოქესაც ჰქონდა მომენტები, მაგრამ ჩვენ შეგვეძლო 3-4 ბურთის გატანა. ჩემი გუნდიდან ჰური ჰეინისა და ჰენდრიკის თამაშს გამოვყოფ, თუმცა სხვა ფეხბურთელებმაც მაღალ დონეზე ითამაშეს. საბოლოოდ კი ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ დასრულდა. ეს და დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯეზა ქრონიკა ამით 2 საათამდე გემშვიდობებათ. დროებით.